პროექტი შესაძლებლობა მოგვეცა თბილისის მუზეუმის გაერთიანების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მუზეუმი, ილია ჭავჭავაძის ლიტერატურული მუზეუმი. გადავიდეთ მზის ენერგიაზე, რაც გარდა იმისა, რომ თვითონ ინსტიტუციური მნიშვნელობის მნიშვნელოვანია დღის მსოფლიოში მუზეუმების ახალი გამოწვევის შესასრულებლად, იმ მთავარი პასუხისმგებლობის შესასრულებლად, რომელიც კლიმატისა და კლიმატთან დაკავშირებული პრობლემების საკითხებია და მნიშვნელოვანია ისიც, რომ 2023 წლიდან მუზეუმების მსოფლიო ორგანიზაციები, მათ შორის ICOMI, მათ შორის NEMO, მათ შორის ყველა ის სარეკომენდაციო ორგანიზაციები იქნება თუ სარეზოლუციო ნაწილები, დღეს უკვე მუზეუმ ანიჭებს იმ პასუხისმგებლობას, რომ მუზეუმი იყოს ხიდი წარსულსა და დღევანდელობას შორის და შეასრულოს ის მთავარი მისია, რომელიც ცნობიერების ამაღლებასაც გულისხმობს და იმ გამოწვევებსაც პასუხობდეს, რომელიც დედამიწის გარშემო დგას. თბილისის მუზეუმების გაერთიანების ეს უმნიშვნელოვანესი ინიციატივა და პროექტი ნამდვილად უპრეცედენტოა ქვეყნის სამუზეუმო სფეროს განვითარების ისტორიაში. თბილისის მუზეუმების გაერთიანება ყოველთვის გამოირჩეოდა ბოლო წლებში განსაკუთრებით თავისი აქტიურობით გაეროს გრადი განვითარების მიზნების შესრულებისკენ, თუმცა ეს უმნიშვნელოვანესი ბოლო პროექტი, რომელიც გულისხმობს ბუნებრივი ენერგიის გამოყენებას ხელოვნური ენერგიის შემცირებით და ძალიან დიდ როლს ასრულებს ზოგადად კლიმატის ცვლილებების წინააღმდეგ ბრძოლაში, ნამდვილად უპრეცედენტოა და ვიმედოვნებ, რომ თბილისის მუზეუმების გაერთიანების ეს უმნიშვნელოვანესი პროექტი სტიმული და ასევე მისაბაძი გახდება არამხოლოდ ქვეყნის, საქართველოს მუზეუმებისათვის, არამედ მსოფლიოს სხვა მუზეუმებისათვისაც.